Gairos მდგრადი განვითარების მიზნების შესახებ დღეს სტუდენტებთან შეხვედრა გაიმართა ახალგაზრდობის განვითარების ცენტრის და გაეროში საქართველოს ახალგაზრდობის წარმომადგენელი სტუდენტებს გაეროს საერთაშორისო და ეროვნულ საქმიანობაზე ესაუბრა. Ასევე განიხილეს ახალგაზრდების როლი ქვეყნის მდგრადი განვითარების მიმართულებით. Პროექტის ფარგლებში სტუდენტები მდგრადი განვითარების მიზნებთან დაკავშირებით ნამუშევრებს მოამზადებენ, საიდანაც საუკეთესო კონკურსით შეირჩევა. Გამარჯვებულები ფულადი პრემიებით და გაეროს სერტიფიკატებით დაჯილდოვდნენ. Gairos წევრი ქვეყანა არის საქართველოშიც აქტიურად მიმდინარეობს კამპანია მდგრადი განვითარების მიზნების პოპულარიზაციასთან დაკავშირებით. ეს მდგრადი განვითარების მიზნები მოიცავს სამ ძირითად მიმართულებას. ეს არის ეკონომიკური ზრდა და უმუშევრობის შემცირება, გარემოს დაცვა და ასევე სოციალური ინკლუზია. ეს არის ის თემები, რომლებიც ახალგაზრდებში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აქტიურად იქნეს პოპულარიზებული. შეხვედრა არის მეხუთე ამ კამპანიის ფარგლებში. ჩვენ ასევე ჩავატარეთ შეხვედრები ახალციხეში, მარნეულში, ქუთაისსა და ჭიათურაში და ასევე გეგმავთ, როგორც დასასრული ამ კამპანიის, ჩავატაროთ თბილისში დასკვნითი შეხვედრა და ამით ჩვენი კამპანია დასრულდება, თუმცა ასევე იქნება ახალგაზრდული კონკურსი, გამოცხადდება ეს დაახლოებით ივნისში, რომელიც იგივე თემატიკაზე, ანუ გაეროს თემატიკაზე და მდგრადი განვითარების მიზნების შესახებ უკვე ახალგაზრდებს მოუწევთ თავიანთი ნამუშევრების წარდგენა.